დაბრუნდებით ერთ-ერთი მთავარი თემით ახალგაზრდა ინგილო პოეტი ზაზა სუხაშვილი უკვე 2 წელია საცხოვრებლად თბილისში გადმოვიდა და სწავლასაც აქ განაგრძობს. ჰერეთში დაბადებულმა 19 წლის პოეტმა წერა 7 წლის ასაკში დაიწყო და მას შემდეგ უკვე 200-მდე ლექსი დაუგროვდა. მას ჩვენი კორესპონდენტი ლევან ჯობავა შეხვდა, ვნახოთ სიუჟეტი, შემდეგ საუბარ სტუდიაში უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ. არ ეწევა არსვავს. და რა ვიცი, ძალიან მეგობრულია. ლექციაზეც უჩუმაზეს უსმენს ლექტორს. ძალიან დადებითი ადამიანია. უცებ შეიძლება ლექციაზე წამოდგეს და ლექსი წაიკითხოს. ძალიან მომწონს ზაზას პოეზია. ამ ახალგაზრდებმა ზაზა 2 წლის წინ გაიცნეს, მის პოეზიასაც მალე ეზიარნენ. ზაზა ჩვენი სიუჟეტის გმირია. ამჟამად ბიზნესის და მართვის სკოლაში მეორე კურსზე სწავლობს. პატრიოტულმა და სასიყვარულო რითმებმა კი პირველად 7 წლის ასაკში გაიტაცეს. პირველი ლექსი მას შემდეგ დაწერა, რაც ალაზანი გადაცურა, მაგრამ სამწუხაროდ ჩანაწერი დაკარგა და ზეპირად არც ახსოვს. სამაგიეროდ ახსოვს ლექსი, რომელიც ჯერჯერობით ცალმხრივ სიყვარულს ეძღვნება. იებიდან გაზაფხული ჟონავს. შერწყმულია მარტიის ფერთან. გულის სიტყვებს შენი თმებით ყონავს. მიავს მოაქვს თაიგული ჩემთან. ერედით ხანს უხმოდ წნავდი დავალს, თვარესავით ხამე გავათიე, მე შენს თმაში ჩემს ოცნებებს მალავ, შენ ძინავს და ყლავ მიმალავიებს. დამწყები პოეტი წარმოშობით ჰერეთიდანაა და 200-მდე ლექსი აქვს დაწერილი. მუზა ზოგჯერ უბრალოდ გონებაში ამოტივტივებული სიტყვაც გამხდარა, ბოლოს ტივტივა რითმები ზოდებზე შექმნა. ფიქრი თითქოს ოქროს მსხვილი ზოდებია. ყოველ ღამით შენთვის ვადნობ სამკაულებს. დაჩემ ლექსებს ჯიბგირები მოდებიან, იტაცებენ სტრიქონებს და სათაურებს. ხოდა მოდი გამოვწყენდი ღრუბელიდან, გამოვწყენდი, რადგან ძლიერ მომენატრე. თბილისში 2009 წელს სასწავლებლად ჩამოვიდა. ყველაზე მეტად ჰერეთი ენატრება. ასე დროს კი ხალხმრავალ ადგილებში გადის და ისვენებს. საკუთარ ლექსს ჯერ საკუთარ თავს უკითხავს. შემდეგ ძმას, ზაზას მსმენელი ნებისმიერი გავლელიც შეიძლება გახდეს. ხელიდან ღილამდე, ღილიდან ძილამდე, ძილი კი დილამდე, დილამდე ვაწვალებ ოქროსფერ ნაწნავებს, დავწვევით 7-მდე გავუძლებთ, 7-მდენ სავდგებით კვირა დღეს. არ ვიცი თუ რით აღწერო, რით დაგიწყო ხატვა, ამიტომაც შეგადარებ ღვთისმშობელის ხატთან. მინდა შენი ხატვა, მაგრამ ვერ ვედრები დალის, სამყაროში მიძნელდება მე დახატვა ქალის. პოეტს უნდა რომ სულ ეწერებოდეს. ამისთვის კი ლამაზი ქალი ან მშობლიური ბუნებაა საჭირო. მისი საყვარელი პოეტი გალაქტიონია და მის მსგავსად ზაზასაც ყავს მერი. თუმცა რითმების უმეტესობა მაინც პატრიოტულ მოტივებზე შექმნა. ქორმუხის წყალს ჩამოყვება, სიმღერები ჰერული, მატიანეს გვერდებიდან ჩუმად ამოხეული. ჰერი ჰერობს და ქართველობს, არ ჭირდება მტკიცება, რომ ბედკორული საქართველო ჰერეთიდან იწყება. ზაზამ პოეზიის 10-მდე საღამოში მიიღო მონაწილეობა, ხოლო კრებულის გამოცემა პოეტის სურვილსა და მუზაზეა დამოკიდებული.